თბილისში მაგალითს მოყვები, ჩვენ გადავიცით პრეპარატები მოსახლეობას ამ გასუნთქვის. და დამარხა კიდევ ასე იყო ეს შემთხვევები, მე რომ აღმოთხარა ისე. აი ძალიან კარგი მაგალითი. მე ასე ფერმერებს ეს ინფორმაციას მართლა არის ძალიან და ესე ისეთი მისთო არის, მაგრამ უკეთესობა იქნება რა. ძალიან აზიური ფაროსანა სხვა მწერებისგან განსხვავებით არის რთული საკონტროლო და რამოდენიმე ფაქტორი არის აქ, რითაც ეს გამოირჩევა, ასე ვთქვათ, სხვა მავნებლებისგან და ართულებს მის წინააღმდეგ ღონისძიების გატარებას და ჩამოთვლი ამ ძირითად ფაქტორებს. პირველი ეს არის, რომ ძალიან კარგად ფრენს ეს მავნებელი. 100 კილომეტრი შეუძლია დაფაროს მან ერთი დღის განმავლობაში, ამიტომ მისი გავრცელება ამ კუთხით არ პროგნოზირებადია. ასევე მეორე ფაქტორი, ეს არის მავნებელი, არის პოლიფაგი, ლანდშაფტური მავნებელია და 300 მცენარე არის დადასტურებული მეცნიერულად, რომ 300 მცენარეს აზიანებს და რაიმე კონკრეტული მცენარეთა ჯგუფი რომ იყოს და ჩვენ იქ ვატარებდეთ ხოლმე ღონისძიებებს, მერცნობით უფრო მარტივი იქნებოდა მის წინამდე ღონისძიება, მაგრამ ესეთი მცენარეული საფარი, იგივე ტყე, სხვადასხვა მცენარე, ნებისმიერ მცენარეზე შეიძლება იყოს ეს მავნებელი, ამიტომ ესეც რა თქმა უნდა ართულებს ღონისძიებებს. ასევე მას აქვს მაღალი რეპროდუქტიულობის უნარი, ერთ მდედრს შეუძლია დადოს 250 კვერცხი და წლის განმავლობაში აქვს ორი თაობა. ანუ ჩვენ ერთი მავნებლისგან, რომელიც ახლა პირობითად არის გამოსაზამთრებელი ადგილზე, შეიძლება მომდევნო წლის სეზონის ბოლოს მივიღოთ 25000-დან 30000 ინდივიდამდე მავნებელი. ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია და ასევე მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, რომ მავნე ორგანიზმის წინააღმდეგ გასატარებელი ღონისძიებები, ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ღონისძიებები ვერ უზრუნველყოფს და ეს არსად არ მომხდარა არც ერთ ქვეყანაში, რომ მავნებელი საერთოდ გაქრეს იმ კონკრეტული ადგილიდან. მავნებელი შემოვიდა, ეს იქნება მუდმივად საქართველოში, მაგრამ ჩვენი მიზანია, რომ დავწიოთ ამ მავნებლის რიცხოვნობა და შევამციროთ მისი ზიანი სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე.